ქვეყანაში თხილი შეგროვება აგვისტოში იწყება და ძირითადად სექტემბრის შუა რიცხვებამდე გრძელდება. კერძო სექტორში ამბობენ, რომ პროცესი დროში გაიწელა. როგორც აღმოჩნდა, წელს მთავარი გამოწვევა მუშახელის დეფიციტია, რის გამოც მოსავლის დროულად აღება ვერ მოხერხდა. მეთხილი ფერმერთა კავშირში ამბობენ, რომ ამ მხრივ განსაკუთრებული გამოწვევა კახეთშია, მით უმეტეს მაშინ, როდესაც თხილისა და რთველი სეზონი ერთმანეთს დაემთხვა. გარდა ამისა, გამოწვევაა ფაროსანა, რომელმაც წელს გურიიდან და სამეგრელოდან ლაგოდეხშიც მიაღწია. იმისათვის, რომ მოსავალი დროულად დაბინავდეს, რაც არის მუშახელი, ალბათ პლუს 50% არის საჭირო, რომელიც ფიზიკურად არ არის ქვეყანაში. შესაბამისად, რაც უფრო დროში გვეწელება მოსავლის აღების პროცესი, მით უფრო ნეგატიური ზეგავლენა აქვს ამას ზოგადად თხილის ხარისხზე. მაშინ, როდესაც ფაროსანას პრობლემა ბოლომდე აღმოფხვრილი არ არის, ფერმერებს ახალი თავსატეხი გამოუჩნდათ. კერძო სექტორში ამბობენ, რომ ბაღებში თხილის ხეები ხმება. მიზეზი უცხოელმა სპეციალისტებმა უნდა დაადგინონ. საკმაოდ მასშტაბურია, ფიქრობ, რომ კონკრეტულად ჩემს ბაღში დაახლოებით ხეები არის გამხმარი 20%-ამდე, მაგრამ სხვა რეგიონებში ზოგან მეტია კიდევ. შესაბამისად, ჩვენ ძალიან გავააქტიურებთ ამ მიმართულებით მუშაობა და ვფიქრობთ, რომ უახლოესი თვის განმავლობაში უკვე გვექნება დასკვნა და გვექნება პროტოკოლი, თუ როგორ უნდა მოვახდინოთ ამ პრობლემის მოგვარება. მოლოდინია, რომ წელს თხილის ხარისხი შარშანდელზე უკეთესი ვერ იქნება, თუმცა ამბობენ, რომ რაოდენობა გაზრდილია. მომატებულია ფასიც. წელს 1 კილოგრამი თხილის ღირებულება 10-დან 15%-ით არის გაზრდილი, თუმცა ფასის კიდევ მატების მოლოდინში ფერმერების ნაწილი თხილს ამ ეტაპზე არ ღირს. ფასზე ზოგადად წელს შარშანდელ ამ პერიოდთან შედარებით რო ავიღოთ, ალბათ 10-15%-ით უფრო მაღალი არის ფასი თხილზე. ფერმერებში არის ამის მოლოდინი, რომ თხილის ფასი შესაძლოა გაიზარდოს. შესაბამისად, ეტაპობრივად ხდება თხილის მიწოდება ფერმერების მიერ ბაზარზე. 8 თვეში საქართველოსთან ექსპორტზე 6000 ტონა თხილი გავიდა, რაც 28%-ით შემცირებული მაჩვენებელია. თუმცა გაზრდილია საექსპორტო ღირებულება. თუ შარშან ქართული თხილის ფასი $4.70 იყო, გასულ 8 თვეში $6.60 გახდა. ჯერჯერობით უცნობია, როგორია ახალი თხილის ექსპორტის მაჩვენებელი. კერძო სექტორის პოზიცია იყოფა. ნაწილი ამბობს, რომ მოთხოვნა გაზრდილია, ნაწილი კი უარყოფს. როგორც ბიზნესის ნაწილი აცხადებს, ევროპის ქვეყნებიდან თხილზე მოთხოვნა მომატებულია, რასაც ერთი მხრივ თურქულ თხილთან შედარებით დაბალი ფასი განაპირობებს. ალბათ მიმდინარეობს, არის საკმაოდ გაზრდილი მოთხოვნა ევროპის ძალიან მსხვილი ქვეყნებიდან, როგორიც ამაგრეთ გერმანია, იტალია, ესპანეთი, საფრანგეთი, პოლონეთი, ასე შემდეგ. შარშანდელთან შედარებით ვერ ვიტყვი, რომ ძალიან გაზრდილია, თითქმის თანაბარია. ქართული თხილი თურქულ თხილთან შედარებით, რა თქმა უნდა, არ გამოირჩევა ისეთი ხარისხით, როგორც თურქული თხილია, თუმცა ფასიდან გამომდინარე, ალბათ ესეც ძალიან დიდ როლს თამაშობს ფასიც, რომ ქართული თხილი თურქულ თხილთან შედარებით გაცილებით ნაკლები ღირს და შეიძლება ეს იყოს კიდე ერთი პირობა იმისა, რომ მოთხოვნა ქართულ თხილზე გაიზარდა. როგორ აფასებს თხილის სეზონს მთავრობა და რა მოლოდინებია? კითხვით სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიმართეთ. უწყებისგან დღესაც კომენტარი ვერ მივიღეთ.